თათია უკლება ანსამბლ სოხიშვილების მსახიობ მოცეკვავე. იქი დამზანდი? აი როგორ ძნავ. ხომ რა, ხოშები ერთხელ ესეთ სიტუაციაში მყავ, სადაც არის ცეკვა და ჩეულები რო ჩიხვდები ან მოგისამოდი. თვითონაც რეპეტიციიდან მოდიხარ. ფოტაშორი ძალიან ახლოს აქვია თქვენი სარეპეტიციო ესე ის სოხიშვილების. ძალიან მალე მოვედი. აი კიდევ გადავხედოთ ინდივიდუალის მიჩნეს ართულიდან. თუ კარგად დააგურდები, შეიძლება რეპეტიცია ჩანდეს. სათავეშორის იმით დავიწყოთ, რომ ეს წელი არის გენიალო დინორამიშვილის საიუბილეო წელი, ხო? 110 წელი შეუსრულდება. და ნათლის ღებას 19 იანვარს. ბატონო, და მე როგორც ვიცი, დაგეგმილია მას შემდეგ ეს დაბრუნდება საქართველოში, ნუ გრანდიოზულად აღნიშნავ როგორც კონცერტები, რა თქმა უნდა. ტრადიციულად წელი და ჯამდებიერმე მაინც ხარ საქართველოში მაყურებელს ანებიროთ, მაგრამ ალბათ ეთეთი თარიღები განსაკუთრებული არის. ეს არის განსაკუთრებული და პროგრამებიც რა თქმა უნდა იქნება განსაკუთრებული, როგორც ყოველთვის სხვადასხვა და ცვალებადი. ე ბატონო, რა თქმა უნდა, მაყურებელმა იცის რომ ჩვენი გადაცემა პირდაპირ ეთერი არ არის და ეს გადაცემა რომ გავა შენ საქართველოში არ იქნება. რამდენიმე დღეში გავა გადაცემას და რამდენიმე დღეში მიდიხართ ასე იგი ტრადიციულ ტურნეში. ტურნეში. ბევრ ქვეყანაში, ბევრ ქალაქში მოგიწევთ, ხო? აა ეს არის უკრაინის ბევრი ქალაქი, ასევე არის პოლონეთი და მომდი შეჩეულია ეს ქვეყნები, ყოველ წელს ანებიურებს და წელიწადამდე გელოდებიან. გელოდებიან ყოველ წელს ერთი და იგივე დროს. არტო ძღოლიცი როგორია ის ცეკვა, სახიობობა, მუსიკოსობა. ვინც არ იცი, შეიძლება დანაშაულს დაადიან და ერთობიან. მაგრამ რო წარმოვიდგინოთ ალბათ მე წარმოდგენილი მაქვს თქვენ რა გიწევთ ყოველ დღე გადაადგილდება სხვადასხვა ქალაქში და ყოველ დღე კონცერტი ხო? ყოველ დღე გადაადგილდება სხვადასხვა ქალაქში და ყოველ დღე გვაქვს კონცერტი. ხო, ფიზიკურად ეს არის ალბათ აი ყოველ დღე ჩემოდის ამოლაგება კონცერტამდე, მე რა კონცერტის მერე ჩავალაგებ. კონცერტის დროს პროცესი. ჩავალაგებ ამოლაგებას ვინ დადეთ კონცერტთან და ამდენი ენერგია. კი, მიცი რა არის რაღაცა ისე შედიხარ ფორმაში, რა. ხო. აბა როცა ისწენებ მაშინ უფრო დაგლებს ხარ იმიტომ რომ აი დღეს ვაპარაკობდით სხვათა შორის რომ აი ჯობია ესე იყოს უმიყრელი კონცერტები და ძალიან კარგია აი დასვენების დღეს რაღაცნაირად ისე ხარ არც დრო გადის თითქოს ამ კონცერტის დროს გმადლობთ თქვენ შეკრიცოთ თუ შეკრიცოთ თუ შეკრიცოთ აი როგორ მიხარია კი ბატონო ხილის ჩაის დაგვალევინებენ როგორც ვიცი ამ გადასარევი ტარიო რესტორანში ჩაი ტარიორი თუ არა არ ვიცი მაგრამ თუ როდის მე ჩემ გადაცემაში თითი ფორმატი შემოვიდან საკვებიც იყოს მე ვიყო იტალიურ საკვებს დაკვადიშეთ ძალიან გზატვირთულ რეჟიმზე ვისაუბრეთ და ბევრი ამას ხედავს ან იცის პარალელურად ჩვენ მადლობთ ხილის ჩაი როგორც ვიცი ხო გიყვარს ხილი კი მაშტო ფახენი გავურდეს ხილის არომატი და უშაქრო დავდივარ ჩვენ მე მინახავს ფოტოები და ბევრი შესაძლოა ინახავდეს ყოველფერ ცხადში მოდელობასაც ათავსებ ხოლმე როგორც ფოტო მოდელობას ასევე ისე ხო სტილო როგორ როგორ ახერხებ იმიტომ რომ ძალიან დაკუთული რეჟიმია ეს რაღაც სამყარო დონეზეა და მე ხობია შენ მიგვარიტო მეც რა არის ყოველთვის ესე ვფიქრობდი და ვფიქრობ რაც უფრო მეტ რამის აკეთებ უფრო მეტ რამის ასწრებ მაგრამ თავი ეს იყოს ხარისხიანად თავი გინდოდეს თავარია მოინდომო და ყველაფერი გამოდიო. მაგ ყველაფერთან ერთად ყავს შვილი, ოჯახი და ხო, ამაზე ვისაუბრეთ. ხო, სულ ვაქცევ ყურადღებას ოჯახსაც მაგ ყველაფერთან. ანუ რასაც აკეთებ, ამიტომ რომ ყველაფერს ხარისხიანად. ვცდილობ. მაგრამ ძირითადად პროფესიული ჟურნალისტიკა და ჯერ როგორ ჟურნალისტ ან ტელეზანყოს ვერ ხედავთ უბრალოდ, ეს იგეგმება სამომავლოდ თუ ჩაიქნია ხელი. არა, არა, მინდა ძალიან ნახოთ. ჯერ ცეკვა და ცეკვა, პირველი და მთავარი. მაგრამ ჟურნალისტიკას ფიქრობ ესე. აუცილებლად. თათია შენ ერთი ხერ არ ვიცი გაგიმართლა ალბათ იმ კუთხით რომ შენი მეუღლის მუსიკოვია ასევე სუფიშვილებში და ესე იგი როგორ ხდება ხოლმე ხო იცი როცა ისეთ სამსახური გაქვს სადაც უმეტეს დროს ატარებ პირველი ოჯახი რომელია ვერ ხვდები ხოლმე ბუნებრივია სტუმრობი რა თქმა უნდა თავარი ოჯახი სახლია მაგრამ ძალიან დიდ დროს ატარებ სუფიშვილებში მათ შორის თვეობით ხარ ხოლმე მოცხოვე ჩვენთვის თავარი მგონი ხო, ეს არის. თავარი ოჯახის ოხიშვილებია, კი. და ამან ალბათ შენ ყველაფერი გაგიაგულო, რომ ერთად ხარ მეუღლესთან ერთად, ხო? და არ ხარ მოწყვეტილი გითხრას ოჯახს, ხო? აი, კომფორტია უმაღლესი დონის, კი. ხო, როცა ერთად ხართ. ბავშვი, რა თქმა უნდა, ცოტა არც დედა, არც мама, მაგრამ
ცდილობთ. ბავშვი ამას შეგუო გალაბოშობიდან რომ დედა ბავშვი დაბადებიდან შეგუო. ონლაინ და დაინახოს ხო? ან თებერვალში ხო უწევს სულ უკრაინა და 9 თებერვალს არის ბავშვის დაბადების დღე და გავაჩინე და всё, იმის ბავშვის დაბადების დღეზე არ ყოფილა სამწუხაროდ. მაგრამ ამაყობს და ჩვენით. კი. როცა ცოტა კონცერტი გაქვს ხოლმე მოყავთ დარბაზიდან ამაყია ხო? ვერ მამარო სცენაზე არის რა. კი, ძალიან. ხარია. მე წარმოვიდგენი რასაკის არის? 6 წელი. ხოლოში მიყვანე? კი. აბა ყასელებთან ფერტულ პარკობს დედმამა ცეკვავენ და აი დედა ჩემია და მამა ჩემი ხო? კი. ხოლმე ეს ყოველსა ეს ამაყასაგები. ამაყობს. შენ რა დამოკიდებულებში ხარ რელიგიასთან მაინტერესებს თქვია? რელიგიასთან ესე თქვა კარგ დამოკიდებულებაში ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი მონათული და ძალიან ბედნიერი ვარ და მადლობა ჩემ მშობლებს. ხო, მაგრამ ეს თავისთავად კარგია რომ მართლმადიდებელი ქრისტიანი ხალხო მონათული ამგვარად მადლობ შობლებს და გიხარია. შენ თვითონ თუ ახერხებ რომ დავშოთ კონდეს ესეთი შეხება, აი დავშოთ ყოველია მოძღარენ თუ ყავს ან თუ უბრალოდ მართლაზე ზიარება ან ბავშვ თუ დაკავს, აი რა დოზით ეს რა თქმა უნდა ამიტომ არ გეკითხები, იმიტომ რომ სავალდებულო ან აუცილებლად უნდა დადებით პასუხი გამცე. უბრალოდ რა დოზითაც ჩვენ ჩათვლით საჭიროდ გითხარით და კი, ყოლია მოძღარი, ეხლაც ყავს, დავდივარ მარტყოფის დედათა მონასტერში. ცდილობ ყოველ შემთხვევაში ესე რომ თქვა რომ სულ ვერა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი გასტროლზე წასვლამდე, გასტროლის ჩამოსვლას აი რაღაცნაირად ვზნობ რომ ძალიან მჭირდება ეგ ყველაფერი. გაძლიერებ? კი, ძალიან. და ცდილობ და ფოთაშორს ყოველ ეკლესიაში წასდოს ბრძოლები მაგრამ კი. თუ ხელისამშვილი რაღაცები ჩდება, ხო? ეს უძესია. კი და მაგრამ ცდილობ. ბავშვაც ვატარებ ჩემთან ერთად, როცა მივდივარ ყოველ მონასტერში რა ასაკიდან? ჩეხება მარხვას ვერა, საწუხარი. ა მონასტერში რა ასაკიდან? ა 13 წლიდან დაახლოებით. 12 13 წლი. იცი რა, ვინც ყოფილა მონასტერში ესეთ ასაკში? ეს რასაკში არ უნდა მოხდე პირველად რომ მივდიხარ განსაკუთრებულ ადრესაკში. იქ თავიდან ვერ ხედავ მშრომელს და იმ რაღაცა ვითხვაწს მე ვიტყოდი რასაც მონასტრის წევრები ასრულებენ და ხედავ რაღაცა წირვას, ხედავ სიმშვიდეს და აუცილებლად მომდის ფიქრები რომ ხوار დავრჩე, ხوار წავიდე მონასტერში, ხო? და მე ბევრი რომ მიდის მე ხდება თორმე ეს სხვანაირად ყოფილა. შენ ხომ ეს ფიქრები რომ მონასტერში დასულიყავ ან დარჩენილი ყავი ან გეფიქრა რომ მომულ შეიძლება მონაზონე ყოფილიყავ. თუნდაც იმასაკში როცა პირველად წახვალე. სხვათაშორის აი ესე შემიპყრო და იმდენად აღფრთოვანებული ვიყავი რომ მქონდა ეგ ფიქრები, კი. დაახლოებით 15 წლის ასაკში. 15 წლის ასაკში მქონდა ეგ ფიქრები, მაგრამ ესე მოხდა. მაგრამ ჩამოყვეთ რეპეტიციაზე მოხდი, მიხდი რომ რეპეტიციამდე რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ჯერ ვაპირებდი ისე ერთი კვირით დარჩენას. ისე მე ბრძოლაში მაგრამ ისეთი რაღაცები დამემართა, რომ ის ერთი კვირაც ვერ დავედი. ხო, თორე მე არ ვიცი რა მოხდებოდა ის ერთი კვირა რომ წავსულიყავ. მაგრამ სამგორ ჩეკონ შესანიშნე ვიდეო ჯერჯერობ ერთი შვილი ყავს, თუმცა ჯერ ძალიან ახალგაზრდა არის მისთვის რომ ამაზე ვფიქრობ და მოკლედ ხოიცი, შეიძლება მომისმენია ფოთაშორის რომ აბერსროლ კონტროლ მინდა და მონასტერში და ვერ წავედი არ დავჭი. ჩათოლო შენ მონასტერი, შენ ეკლესია, შენი ოჯახია და უფრო დიდი საქმიანობა ვიდრე ქვეყანას კარგი ოჯახი შეეყვნა და კარგი შვილები გაუზარდო. არც არსებობს რამე. აი, მაგაზე მაგარი არაფერი. ხო, შენ თქვი რომ შეიძლება ვერ ხარ საქართველოში და ბავშვ დაბადებით ეკიდან მოცავულ. როცა აქ ხარ და მივხედავ ჩენი გრაფიკისა, ახერხებ ხოლმე რომ დედობაშიც აქტიურად იყო ჩართული. აი დავშოთ, ბავშვი მე ვიდო დედა ყავს. კი. კი, კი. სკოლაში სულ მე მიყავს ყოველდღე. და ასაკში გასტი დედა. 18 წლის ასაკში გავხდი დედა. და არ მყოლია ძიძა. აი ესე ვთქვათ რომ ეძახიან, ვცდილობ რომ მე გავზარდა და ნუ დედა ჩემი არის, არ ვიცი. ბებო. ხო, სკოლაში მე მიმყავს სულ, სკოლიდანაც ვცდილობ რომ სულ მე წამოვიყვანო, ეხაც მოლოდინის რეჟიმშია. და ძალიან ბედნიერია, მე სკოლიდან სულ მივდივარ სასეირნოდ, ვცდილობ სასეირნო ფეხით, ასევე ნუ ძალიან დიდი სრული ქონა რო ეარა ცეკვაზე და მიაღწია მაგას და აჰა, დაკავა. დიდი ცეკვაზე და კვირის დღეებში ხო მე თვითონ ცეკვავდა, შაბათკვირას მივდივარ და შაბათკვირასაც იქ ვარ, შაბათკვირას მივდივარ და ისე რომ მაინც მინდა და მაინც მივდივარ, რაღაც ბავშვს მივყვები და სულ უნდა რომ შევხედო დარბაზში და ვუყურო და ნუ ვცდილობ რა. ცათია. არსენა დედა შენ და მე ვიცი რომ ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულება გამშობლებთან.
ახაგავ შენ პირადი ოჯახის ალბათ ცხოვრობ შენ მეუღლესთან შენ შვილთან ერთად. შენთვის რას ნიშნავს ოჯახი? აი რა არის შენთვის ოჯახი? მინდა შენი ბავშვები რომ გაიხსენო სანავში მშობლებთან ცხოვრობ და ახლა უკვე როცა პირადი ოჯახი გაქვს. აი რა ფენომენია? აი ოჯახი არის უმთავრესი რამე არის. ოჯახი არის ბედნიერება ჩემთვის. თუნდაც რწმენა, სიყვარული, აი ოჯახიდან მოდის ყველაფერი. აი დედა ჩემი ბავშვობიდან ყოველ დილით სახლიდან გასვლის წინ სულ წერდა პირჯვარს და დღემდე მაქვს ეგ ბედნიერება. აი ყოველ დღე მაქვს დედასთან შეხება, ვცდილობ რომ ყოველ დღე მივიდე, იმიტომ რომ ოჯახს როქმნი უფრო მეტად გიყვარდება. მშობლები და ფასებ და ყოველთვის არ გამოვდივარ ეს ველოდები კარებთან, იმიტომ რომ ვიცი რომ სუმაცილებს და ყოველთვის წერს პირჯვარს. ეს არის ესე ბავშვობიდან და გასტროლზე ვარ თუ სადაც ვარ მართლა გულახდილად ვიწახი. აი ხოლმე რაღაც განსასწრებში ვარდები, ან გონია რომ ცუდად ხარ, ან რაღაც ჯანმრთელობა შემოგიტევს ხოლმე, რომ აი ან გაცივდები რაღაც. აი ზუსტად ვიცი რომ კარგად ვიქნები, იმიტომ რომ ლოცულობს დედა ჩემთვის. კი, მართლა ყოველთვის ესეა. დედის ლოცვა მთავარია და მეც დღემდე ესე მიას რომ ტოვებს სკოლაში ან გადის სახლიდან სულ წერ პირჯვარს და მინდა რომ იგივე დამოკიდებულება ქონდეს რაც მე მაქვს დედისადმი და ესეთი ნდობა და რწმენა რომ აი როგორც დედა ჩემია ჩემთვის და დედა ჩემის ესე თქვა თუ ლოცვა დარწმუნებული ვარ ყველგან მაძლიერებს და თან მაქვს ისე მინდა რომ იყოს მეც. კი, ამას ბევრი იძახის რომ დედის ლოცვა არის ძალიან ძლიერი და დედის ლოცვა სასწაულები შეეულია ნამდვილად და რა თქმა უნდა ძალიან სწორი მიმართულებით ხარ და ნამდვილად სწორად ჯერა რომ შენ დედის ლოცვა აუცილებლად დაგებაროს ყოველთვის და დედა კიდე შეუცვლელი რა თქმა უნდა შეიძლება 1000 კილომეტრი შორს იყო მაგრამ ეს კავშირი ალბათ არსებობს ხო? ყოველთვის. როცა ხახომი წასული გარდა ბავშვისა რა გენატრება ყოველდღე ძალიან უცხოეთში ხარ? აი დედა გენატრება და შვილი ალბათ პირველ რიგში კიდე რა. მშობლები, შვილი და საჭმელი აქ. ქართული? კი, ყოველ მართლა? ძალიან. არაფერი გეტყობა შენ საჭმელი გიყვარს მაგრამ ანუ. ხო, ანუ არ მეტყობა, მაგრამ ისევ ჭამ ძალიან მსუყეთ. მართლა? და ქართული სამზარეულო ძალიან. ყველაზე მეტად. თათია. საკმაოდ ცუდი ბევრ ადამიანთან გიდევს ურთიერთობა დაწყებული ანსამბლი და ის ცალბოთ. აი მაგალითად მე როცა დავიწყე ეს სიარული შენ ხელა რო ვიყავდა შენზე პატარა. მაშინ მოდური იყო და მაშინ კარგი ტონი იყო, თუ ეკლესიაში დადიოდი ან თუ იძახტი რომ ახლოზე ვარ. ნუ კარგი იყო რა, ან პირველს გადაიწევდი და აი ტიპატი ძლებოდი. ხო, ნუ კარგი ტონი იყო. ეს რა ხდება დაახლოებით ვიცი, მაგრამ შენი შეფასება მაინტერესებს, ან შენს გარემოცვაში ან ისე. დღეს ეს მოდურია თუ დასაცენია? არა. არ ვიცი, დასაცენი რას ნიშნავს? არა, ჩემი გამოსაღებიდან არა. ბევრ ადამიანს შეხვედრივ არ ისეც ან ყოლია სტუმრად, რომ აი თუ თქვენს რომ მარხოზე ვარ, მოძვარიყავს, ვშე ჩამორჩენილო და შე გოიმო. აი მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ არ მყავს ეგეთი გარემოცვა. მაგრამ მე მიხარია რომ რავი ჩემს გარშემო ყველა, ჩემი ასაკის, ჩემი მეგობრები, ჩემზე პატარები და ცოტა დიდები მერიქეთ ჩართულები არიან და ფილობენ ეკლესიაში. კი. კი. რა თქმა უნდა, ესე მსმენია და ხონია ეგეთებთან შეხება, მაგრამ ის რა პატივს ცემ მათ აზრსაც. მე მივიჩნევ რომ ჩემთვის ეს უდიდესი რამეა და არ არის ესეთი რაღაცა. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რადგან ვახსენეთ სუფიშვილები და ის გარემოც სადაც გიწევს ურთიერთობა ახლა საიდანაც მოდიხარ, დაწყებული თქვენი ხელმძღვანელები ნინო და ილიკო რომლებიც ყავდნენ გადაცემაში. თქვენი ანსამბლი ხარ და ის კოლექტივი რომელიც ყოველთვის მზადარი და ამის არაერთი ფაქტი იყო 17 მაისი დაწყებული და ისე რომ თუ შეიძლება ეს საპატრიარქოს ეკლესია ზარხართ ყოველთვის ვიცი მთელი ანსამბლი დამოკიდებულია პატრიარქის აკუნდის სიყვარული და გაგთხოვნა ამის საშუალება საპატრიარქოში მოხვდეთ და კიდევ ერთხელ აღნიშნო რომ მართლა სუხიშვილები ყოველთვის ყოველგვარად ფერობის და ალბის სიტყვების გარეშე ესე ვაცხადებ ხოლმე როცა ვაცხადებ რომ ყოველთვის ზარხართ იქ სადაც ჭირდება ქვეყანას საჭიროს ეკლესიასაც და ეს ალბათ სუხიშვილების წერეს ნაკლებად ეხება შენ ხარ მეორე ვისაც წერ შენი ანსამბლი განსაზღვრა თუმცა ასევე ნინო და ილიკოს ყოლიან და ეს იცის ყველა. აი სუხიშვილებში ცეკვავ. დიდი ხანია უკვე, ხო? კი. ერთ-ერთი სახე ხარ ამ ანსამბლის, ხო? მართლა ნამდვილად. თან ახლა აღნიშნეთ, რომ აი გენიალური შემოქმედი და ქალის და ადამიანის გალბატონ ნინოს იუბილეი. ამას წინ აი 19-ში ზუსტად ვფიქრობდი მე და ჩემი მეგობარი მოვდიოდით. ერთი ჩემი ასევე ძალიან ძირფას ადამიანის დაბადებისთან და იქ რამდენჯერმე ვახსენეთ გალბატონ ნინა და აი ვახსენებდი, რომ აი
ქართულ კულტურაში ხალი უფრო აღმატებული არის თუ არა ერთი ორი გამოხსენდა მეტი ვერ. ჩემთვის აი აუტ ანა კალანდაძე და ვერიკო და სესილია და ნინა. ძალიან დიდი ევალდ ეპოქა შექმნა აბსოლუტურად. რა პასუხისგებლობა როცა ხუხიშვილების მოცეკვავე ხარ. თან თუ ახო ხუხიშვილები გადახიგენ. უკლებას და ხოგორი კი ხუხიშვილები ხართ რა? ხუხიშვილები ხარ ვсё ან სულ იძახის ქალბატონ ანუ სულ იძახის რა აი შენო უკლება კი არ ხარო? ანუ სუხიშვილი ხარ, ვсё, ანუ ხალხისთვის ხარ სუხიშვილი და უნდა ატარო ეს ტიტული. პასუხისმგებლობა. ტიტული, ეს პასუხისმგებლობა ძალიან დიდი და ძალიან დიდი ბედნიერება, ამ ესე ვფიქრობ, რა, ჩემთვის უდიდესი ბედნიერება და ესეც ერთგვარი ღვთისმსახურება, ანუ 3 წლიდან ვოცნებობდი, რომ გამხდარიყავი მოცეკვავე და მეცეკვა და სულ ბავშვობიდან ესე მქონდა ჩაციკული, რომ მინდოდა ყოფილიყავი სუხიშვილების მოცეკვავე და ეს ახტარა. არ ვიცი, ეს არის უდიდესი ბედნიერება და ძალიან საპასუხისმგებლო. ესე აგიხდეს ყველაფერი კარგი, როგორც ეგ გიხდა, შენ ცეკვავთ და ძალიან დიდი წარმატებით მართლა და მეც ასე მგონია, რომ ალბათ აი მაგალითად მიუწევაoverlineდი თეატრალურ ინსტიტუტში, მას ინსტიტუტი უკვე სახელმწიფოზე ფიქრობდი. მგონია ოცნება, რომ აი იქ თუ მუხდები, იქ ვერ მუხდი ჯერ. თუმცა სადაც ვარ ძალიან მოყოლილი. მაგრამ შენ აგიხდა და იქ ხარ და და ყველაფერი წინა ერთი. აპირებ რომ გაყვა ბოლომდე ცეკვავ სანამ ამის შეშენებული. სანამ შესაძლებელია იქნება და ორგანიზმი და ასაკი და ყველაფერი ხელს შემიწყოს, რა თქმა უნდა. რა არის ჩვენთვის სტატია, აი ძირითადი ფასეულობა ადამიანში? ნებოთ სარწმუნოებრივად, იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ეს აბსოლუტურად ჩემი აზრია, ახლა გეტყვი რომ აი გვინდა ყოველ სიმშვიდე, იმიტომ რომ რაღაცა სოფლიო და ჩვენი ქვეყანა ძალიან არეულია, ხო? აგვინდა რომ სიყვარული, ბევრი რამ ისეთი, რაც პირდაპირ არის ღმერთში და ღმერთთან მოდის და ადამიანები ცხოვრობთ ხოლმე უღმერთოდ და გვინდა ის, რაც ღმერთისგან არის, ხო? და მე როცა ეს არ არის ხანდახან გვაგიწევა მიზეზი. ეს ჩემი შეფასებაა და კიდევ ერთხელ ვეძახი, ეს არნიშნავს იმას, რომ ვინმე სან სარწმუნოებას წამს, ვეხები ყველას უფლება ვისრა წამდეს. შენთვის როგორც ადამიანისთვის, როგორც ქრისტიანის რომ მოხდირო ძალიან ამაყიერა და მიხარია, რომ ვარ მართული მართმადებელი. რა არის ერთად ფასეულობა შენში ან ადამიანში, რაც არის უმთავრესი ალბათ. შენ რა რას ხედავ ესეც, აი რა მიგაჩნია და რას ეძებ ადამიანში სულ? სიყვარული, პატივისცემა. ის რომ ერთმანეთს უპირველეს ყოვლისა ცეთ პატივი და გვიყვარდეს ერთმანეთი. ჩემთვის არის თავარი რომ ვიყოთ ერთმანეთის მიმართ და ერთმანეთის აზრზეც ყოველთვის პატივი და გვიყვარდეს ერთმანეთი და არ მოვატყუოთ ერთმანეთს. ეს ვიყოთ ყოველთვის გულახდილები ერთმანეთთან, ეს არის თავარი ჩემი აზრით. აჰა. და პატიება. პატიება. რაც არ არის ადვილი ვაი. არ არის ადვილი, მაგრამ უნდა შევიდეს. ახერხებ შე? კი. ადულად ბრაზდები? ადულად ბრაზდები და ძალიან ბევრი რამე მწყის, მაგრამ ზოგადად ისეთი ტიპი ვარ, შეიძლება ძალიან მეწყინოს საყოველ ადამიანისგან ძალიან, მაგრამ ესე ფიქრობ ხოლმე, ვაქვს აზრი, ანუ მითქოს, მაგრამ მიპატიებია ეგრევე. ესე არ შემიძლია დაუმალო გაბრაზება თუ რაღაც, მაგრამ ეს მეუბნები ვუხსნი და იქვე ვტოვებ, იქვე რჩება. ადულად პატიებ ყოველას ყოველთვის, არ ვიცი ეგ კარგია თუ ცუდია, მაგრამ ვინც ძალიან მიყვარს, ძალიან ატოლებს. აი ამ ყოველფერს რაც შეიძლება ახლა თქვი, გეხმარება შენის, რომ შენ ქრისტიანი ხარ, შინაგანი მორწმუნე ხარ და ის რაც ჩამოთვალე ამ რელიგიური კუთხით, ამის გადავახვით უნდა ძიმაში, რომ შენ აპატიო ისეც რომ შეიძლება რთული გეხმარება. როგორ ფიქრობ? რას ფიქრობ? აი დავუშვათ ესე რო არის, ოფრო გაგიჭირდებოდა? რა თქმა უნდა. კი. რავი, საწუნებიდან გამომდინარე მოდის ეს ყველაფერი და ბავშვობიდან ალბათ როგორც გინერგავენ, ესე კი. შენ თვითონ თავს დავნაშავეთ გზნობ ხოლმე მე მე ძალიან. როცა რაღაცა ისე. აი რა შენ თქვი რომ ჩემი ოჯახიდან მოდის, შენ ცდილობ რომ შენ შულს რომელი ჯერ პატარაა და შესაძლოა არ უჩელი მაგკითხებიან, არ აქვს ჯერ ან შესაძლოა მისი ნახმის თუნარი არ არის ისეთი ძლიერი ჯერ, მაგრამ აი მარტო ელოპარაკი ანუ თუ მიყოს ეკლესიაში უხნ რატომ მიდიორ თან ახტება, ხონ ეს შეხება შულთან უხნ თუ ჯერ აცე და მან თვითონ. არა, თვითონაც უჩნდება უკვე კითხვები და ძართულია უპასუხო, ხო იცი? თან ბავშვის კითხვა. ოდნა უპროსი, მაგრამ აი იმდენად რაღაცნაირი კითხვები უჩნდება. ძალიან დიდი ხანი ვფიქრობ ხოლმე რა უპასუხო. რა უნდა უთხრა და
მაგრამ გაქვს ურთიერთობა. კი. ანუ თვითონაც ისე არიძინებს ხოლმე, იცის რომ პირჯვარი უნდა გადავწერო და თუ ცოტა სიზმარი დასიზმრებია, ესე იცის რომ დაღმერს უნდა უთხრა ღაცილის წირო არ დაგესიზმროს ცოტა სიზმარი და ყოველღამე მეკითხება ხოლმე, დაღმერს უთხრა ხო? რა ცოტა სიზმარი არ უნდა. შენ რა ვიცი, თუნდაც უფრო მეგობრობ ხო? იმიტომ რომ ბავშვი იყავი შვილებში, თვითონ იყავი პატარა გოგო. ერთად გავიზარდეთ. ერთად ისდებით. მასწავლეთ და რაღაც. იმიტომ ხო მეტყობა, სამი მეყავს თქვენი კონცერტი კულისებში, შვილი როგორი მეხობა ხდება და მე შეიძლება სვას კოსმოდ გამოდიხარ ისიც განუყოლა. კი. ხო და ალბათ იმასაც მოვესწრები რომ ერთად იდგები სცენაზე, ხო? მე მე არ ვიცი. Ну, დაკავს ცეკვაზე და შენ ჯერ კი, დადის ცეკვაზე. იმას ახიშხარ რომ ბევრი წელია კიდე ცეკვისთვის დათმობილი და. ნახოთ. შეიძლება ვიხილოთ რომ მე არ ვიცი იმ დროს იქნება თუ არა ჩემი გადაცემა ეთერში, მაგრამ თუ იქნება, მე შენ შულს მოვიწვევ და გავახსენე, რომ დედა შენი მეყობოდა მეთქი, რომ ჩემი შვილი მე მან ცემბოზეთ. კიდევ ერთხელ აღნიშნე, რომ ეს გადაცემა რო გამო, ანუ ახლა ამ ეტაპზე ზირკოს მოყოლებულოს ხშილები უკვე საგასტროლო ტურნეში არიან, წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ უნდა დავაფიქსიროთ ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა თქვენი ანსამბლისადმი და კოლექტივისადმი, საერთოდ ხშილებისადმი, რომელიც 50 წელზე მეტია. ესე იგი, საქართველოს კულტურას აცნობენ ძალიან მაღალ დონეზე ხოლმე, წარმატებებს გისურვებთ. და ველოდები საუბრო კონცერტებს, რომელიც მიეწყება გენიალურ მინარმშულს. შვიდი მადლობა თათია რომ მოყვედი და დიდი მადლობა შენ რომ მომიწვია და მადლობა ესეთი პატივისცემისთვის. გასლაპარაკი მე ერთჩაკის იყო პატივისცემა. მადლობა პროფესორი. აი. ჩერო რაღაც სრულყოფილი გონდა რაღაცები მაგალი არა უნდა. მაგრამ იმისთვის რაც მაქვს და როგორც ცხოვრობ, მე ამის მადლობელი ვარ.